შექმნილი ქუთაისში, რომ მართალიეთად მე ვიცი, რომ არ უნდათ გუნდებს იქიდან წამოსვლა. ძალიან ბევრი პრობლემა იყო და ზოგადად შევაფასებ, მაგრამ გადაწყდა ყველაფერი, ისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მთავრობას, პრემიერ-მინისტრი პირადად იყო ჩართული ყველა ეტაპზე, სპორტის სამინისტრო, იცი თქვენ რომ რაღაც მიზეზების გამო ვერ მოესწრო მოედნების გაკეთება და სპორტის სამინისტრომ და ფეხბურთის ფედერაციამ ყველაფერი გააკეთეს საიმისოდ, რომ ჩვენის ნაკლული მოედნები ქონოდა სავარჯიშო. ცალკე მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ ილია კოკაიას და მის ძმას, რომლებმაც არაჩვეულებრივი, ბატონ კორნელის, რომელმაც არაჩვეულებრივი ბაზა გამოყო, ბატონ კარლო მჭედლიძეს, ფეხბურთის ფედერაციის მიერ განუცემულ სტადიონებს, იმიტომ რომ რომარა ძალიან მაღალი ხარისხის აი სავარჯიშო მოედნები, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყო ამ ტურნირის ისტორიაში. პლუს ჩვენი სარაგბო ინფრასტრუქტურა, რომელიც ქართულს გაკეთებული იყო და იყო უმაღლესი სტანდარტების, პლუს სათამაშო სტადიონი, რომელიც ქართულ კიდევ უფრო დაამშვენა იმ ტრიბუნით და განათებით და ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს. ეს ყველაფერი მაყურებელმა უნდა იცოდეს, იმიტომ რომ უმძიმესი, ურთულესი ტურნირი ჩავატარეთ, რომლის ორგანიზება დამერწმუნეთ ძალიან ძალიან ძნელი იყო.